მიკროტალღური ღუმელი თანამედროვე სამზარეულოს განუყრელი ნივთია. იგი სწრაფად და კომფორტულად აცხობს, ადუღებს, ხარშავს და აცხელებს საკვებს. მის გამოგონებას კი მეორე მსოფლიო ომმა და ბუტერბროდმა დაუდო საფუძველი. ომის დასასრულს ამერიკელმა ინჟინერმა სპენსერმა, რომელიც რადიოსადგურს ემსახურებოდა, სახლიდან წამოღებული საუზმის მუყაოს ყუთი აპარატურის ერთ-ერთ ბლოკზე შემოდო. ცოტა ხანში აღმოაჩინა, რომ ბუტერბროდები ცხელი იყო, ყუთი კი არა. იგი მალე მიხვდა, რომ ამის მიზეზი რადარის მიერ გამოსხივებული რადიოტალღებია. ომის დამთავრების შემდეგ მან ახალი ტიპის სამზარეულო ღუმელების წარმოება დაიწყო. ეს იყო ადამიანის სიმაღლის საკმაოდ მძიმე და ძვირი მოწყობილობა, მაგრამ საკვებელი ის იყო, რომ იგი ცეცხლისა და ცხელი ზედაპირის გარეშე ამზადებდა საკვებს. წინა საუკუნის 60-იან წლებში მისი საკმაოდ სიძვირისა და არაკომფორტულობის მიუხედავად იგი ნელ-ნელა იკავებდა ადგილს სამზარეულოში და დიასახლისებით სიამოვნებით იყენებდნენ მას. 80-იანი წლებიდან მისი კონსტრუქცია და ფასი იმდენად მისაღები გახდა, რომ უკვე მასიურად ყიდულობდნენ. ამ მოწყობილობამ დროთა განმავლობაში სერიოზული პროგრესი განიცადა და დღეისათვის თითქმის ყველა დიასახლისისათვის ძალზედ მოხერხებულ სამზარეულო მოწყობილობად იქცა. მას შეუძლია ერთ ან ორ წუთში მაცივრიდან გამოღებული კერძი გააცხელოს და საკვებად ვარგისი გახადოს. სწრაფად გაალღოს გაყინული პროდუქტი, შეწვას, მოხარშოს და აადუღოს. მისი მთავარი ელემენტია მოწყობილობა, რომელსაც მაგნეტრონს უწოდებენ. ეს არ არის რთული ელექტრონული მოწყობილობა. პირიქით, საკმაოდ მარტივი აგებულების მეტალის ანტენაა, რომელიც ერთდროულად ახერხებს დიდი სიმძლავრის და ძალიან მოკლე რადიოტალღების გამომუშავებასაც და მის გასხივებასაც. ამ ტალღების ზომის გამო მოწყობილობას მიკროტალღური ღუმელი უწოდეს. სწორედ ეს რადიოტალღები იწვევენ პროცესებს, რომელიც გემრიელი სადილით მთავრდება. საკვების გაცხელების ან მომზადების პროცესში გასარკვევად საკმარისია გავიხსენოთ, რომ ნებისმიერი საკვები პროდუქტი წყალს შეიცავს. ახლა კი ძალიან ცოტა ქიმიის კურსიდან. წყლის მოლეკულის ფორმულა წყალბადის 2 და ჟანგბადის 1 ატომი, ანუ იგივე H2O. თუ ამ მოლეკულაზე გარკვეული სიხშირით დასხივებას მოახდენთ, იგი ამავე სიხშირით რხევას დაიწყებს. და ასევე ძალიან ცოტა ფიზიკიდან. როგორც თქვით, წყლის მოლეკულები ირხევიან, ანუ ერთმანეთს ეჯახებიან და ეხახუნებიან. ხახუნი კი ვიცით, რომ სითბოს წარმოშობს. ესეც ჩვენი ცხელი სადილი. ყოველივე ზემოთ თქული მიკროტალღურ ღუმელში ხდება და ჩვენც ჩავიხედოთ შიგ და ვნახოთ, როგორაა იგი მოწყობილი. როგორც აღნიშნეთ, მთავარი კვანძი მაგნეტრონია. მასზე ელექტროენერგიის მიწოდებისთანავე იგი რადიოტალღების გამოსხივებას დაიწყებს. საკვები, რომელიც ღუმელშია მოთავსებული, პატარა ძრავის მეშვეობით ნელა ბრუნავს და გამოსხივებას მასზე ყოველი მხრიდან მოქმედებს. ამ ზემოქმედებით საკვების შემცველი წყალი დუღილს იწყებს. საბოლოო ჯამში კი ეს საკვების ხარშვით მომზადება ან უბრალოდ მისი შეთბობა ან გაცხელება. მაგრამ თუ ჩვენ სადილს შეწვა უფრო მოუხდებოდა, ამისათვის ზოგიერთ მოდელში გრილის ფუნქციაცაა შერწყმული, რაც სპირალიანი ელექტრომაცხელებლით ხორციელდება და პროდუქტის ზედაპირის დაბრაწვას უზრუნველყოფს. და რა თქმა უნდა, მართვის ელექტრონული მოდული, რომელიც ყველა პროცესს აკონტროლებს და მომხმარებლისათვის მრავალი კომფორტული ფუნქციას გააჩნია. რამდენიმე რჩევა გაფრთხილება მიკროტალღური ღუმელის გამოყენებისას. როდესაც იგი ჩართულია, მისგან 20-30 სანტიმეტრზე ახლოს ხანგრძლივად ნუ დაყონდებით. მას მცირე, მაგრამ მაინც აქვს ორგანიზმისათვის მავნე გამოსხივება. ნუ ჩადებთ მასში დახურულ ჭურჭელს, ნაჭუჭიან ან აბსკიან პროდუქტს, მაგალითად კვერცხს, სოსის და ასე შემდეგ. გაცხელებისას ასეთი პროდუქტების შიგთავსში სითხე ორთქლდება და თუ მას გაფართოება არ შეუძლია, წნევა იმატებს, რაც მიკროაფეთქებით შეიძლება დამთავრდეს. არავითარ შემთხვევაში არ ჩადოთ კილიტაში გახვეული პროდუქტი, მეტალის ჭურჭელი ან რაიმე ნივთი. ისინი ხელს უშლიან მაგნეტრონის მუშაობას და შეიძლება ღუმელი დააზიანონ. ასევე მოერიდეთ მეტალიზებული არში დამშვენებული თეფშის ან ჭიქის გამოყენებას. ნუ ჩართავთ მოწყობილობას გახსნილი კორპუსით და დააკვირდით, რომ მისი კარის შუშაზე დატანილი დამცავი ბადე არ იყოს დაზიანებული ან ამძვრალი. იგი მომხმარებელს მცირე, მაგრამ მაინც არსებული გამოსხივებისაგან იცავს. ეს მასთან მოპყრობის ძირითადი უსაფრთხოების წესებია, რომელთა დაცვაც განსაკუთრებულ უხორხულობას არქმნის. ზოგადად კი მიკროტალღური ღუმელი საკმაოდ უსაფრთხო და მოხერხებული ნივთია. მისი გამოყენება დიდ კომფორტს შეგიქმნით.